მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა სტუმრად ვაკოსთან, მე მისი წამყვანი ვაკო ციკლაური ვარ. დღეს ჩვენ გაცვლითი პროგრამების შესახებ ვისაუბრებთ. სად და როგორ მოვიძიოთ ინფორმაცია გაცვლითი პროგრამების შესახებ, რა გზები უნდა გავიაროთ ვიდრე საზღვარგარეთ რომელიმე უნივერსიტეტში მოვხვდებით და რაში გვეხმარება უცხოური გამოცდილება. ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ანი მურადაშვილთან და გვანცა ჩინჩალაძესთან ერთად ვისაუბრებთ. ანიც და გვანცაც უკვე იყვნენ გაცვლითი პროგრამის მონაწილეები, თუმცა ვიდრე დავიწყებდეთ გადაცემას, მანამდე ვნახოთ ჩვენ მიერ მომზადებული სიუჟეტი ორ ახალგაზრდაზე, რომლებიც საზღვარგარეთ წასასვლელად ემზადებიან. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის სტუდენტი თორნიკე მაისურაძე პოლონეთში წასასვლელად ემზადება. თორნიკე 6 თვის განმავლობაში ლოძის უნივერსიტეტში ისწავლის. დავიწყე ძიება პროგრამებს, რომელიც საზღვარგარეთ დამაკავშირებდა სხვადასხვა უნივერსიტეტებში და აღმოაჩინე ასეთი პირდაპირი მობილობა, რომელიც გულისხმობს პოლონეთში 6-თვიან კურსის გავლას. თორნიკე პოლონეთში გაცვლითი პროგრამის ფარგლებში მიდის. პროგრამაში მოსახვედრად მან რამდენიმე ეტაპი გაიარა. თავდაპირველად ინგლისურ სერტიფიკატის აღებაში დამეხმარა მე პირველი დონის, რომელიც აუცილებელია იქ საბუთების წარსადგენად. დავკავშირდით ლოძის უნივერსიტეტის გაცვლითი პროგრამების ადმინისტრაციას და შეთანხმებულია, ყველაფერი საბუთებს ვაგროვებ და იმედი მაქვს, რომ სექტემბრიდან წავალ პოლონეთში. ჩემ ცხოვრებაში გადამწყვეტ როლს თამაშობს, რადგან ევროპაში სწავლა ზოგადად ადამიანის ცნობიერებას უწვის და ცხოვრების გზას გამიჩნევს ასე. რამდენიმე კვირას ამერიკულ შეერთებულ შტატებში გაატარებს ამავე უნივერსიტეტის სტუდენტი არმინე მანველიანი. არმინე პროგრამას სუსის მონაწილია. ამ პროგრამის შესახებ გავიგე შარშანდელი მონაწილისგან, ჩემი კურსელი. ვცადე მეც შევავსე, მარტო შევსებით არ იყო, რაღაც საბუთები უნდა გამეგზავნა. ამის მერე უკვე მოხდებოდა ტელეფონით გასაუბრება. გასაუბრების მეორე დღესვე მომივიდა მესიჯი, რომ გადავედი ნახევარ ფინალში. საზღვარგარეთ სწავლით დაინტერესებული სტუდენტებისთვის გაცვლითი პროგრამების ფართო არჩევანია. სტუდენტებს სწავლა ევროპის ქვეყნებში შეუძლიათ და ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. გაცვლითი პროგრამების მოძიება სტუდენტებს დამოუკიდებლათაც შეუძლიათ და მათ ამაში უნივერსიტეტებიც ეხმარებათ. პირველ რიგში სტუდენტს უნდა ქონდეს B2 ინგლისური ენის დამადასტურებელი სერტიფიკატი. იქ სწავლის გადასახადს ესენი არ ეხდიან. უნივერსიტეტში არსებული მემორანდუმი უზრუნველყოფს, რომ იქ სტუდენტმა მიიღოს განათლება უფასოდ. ეს გაცვლითი პროგრამა გულისხმობს, უბრალოდ შენ მეგობრებს შორდები რაღაცა ტერიტორიით, ისინი განათლებას იღებენ ჩვენს უნივერსიტეტში, შენ სწავლობ პოლონეთში. გაცვლითი პროგრამების სარგებლობა სტუდენტების გარდა სკოლის მოსწავლეებსაც შეუძლიათ. ეს პროგრამები ერთ-ერთი გზაა იმისთვის, რომ ქართველმა სტუდენტებმა გარკვეული დროით საზღვარგარეთის უნივერსიტეტებში ისწავლონ და ევროპული ან ამერიკული გამოცდილება მიიღონ. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ, რომ ეს არის სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან. ჩვენ ვნახეთ სიუჟეტი, ახალგაზრდები როგორ ემზადებიან საზღვარგარეთ წასასვლელად. ალბათ თქვენთვის ძალიან ნაცნობი მდგომარეობა. მოდი მოგვიყევით თქვენ შესახებ, თქვენ როგორ დაიწყეთ ეს ყველაფერი. მართლაც ეს ემოცია ძალიან ნაცნობია, იმიტომ რომ ისინი გადადიან აბსოლუტურად ცხოვრების ახალ ეტაპზე, იმიტომ რომ ექნებათ აუცილებლად რაღაც ცვლილებების ახალი ეტაპი, რომელსაც ადვილად შეეგუებიან, არ შეეგუებიან უკვე მათი გამოცდილებიდან გამომდინარე. რაც შეეხება ჩემს გამოცდილებას გაცვლითი პროგრამების შესახებ, ეს დაიწყო 2014 წელს, როდესაც პირველად მიიღე მონაწილეობა გერმანიაში გახალგაზრდულ გაცვლით პროგრამაში. ეს იყო Family Pot ერქვა სახელი, ან ოჯახური ქვაბი, ესე რომ თარგმნოთ. 10 დღის განმავლობაში დავესწარი ბლოგის ვორკშოპს და ჩამიტარდა ტრენინგები. რაც შეეხება შემდეგ გამოცდილებას, ეს იყო აზერბაიჯანში, ბაქოში, რაც მონაწილეობა მიიღე დებატების საერთაშორისო ფორუმზე. 5 ქვეყნის მონაწილეები დებატობდნენ ინგლისურ ენაზე და შემდეგ უკვე იყო უნგრეთი, ბუდაპეშტში, კონფლიქტების ტრანსფორმაციაზე იყო ასევე ახალგაზრდული მშვიდობის ბანაკი, რომელშიც სადაც ავტრენინგებით ეს უკვე კონფლიქტების შესახებ. გასაგებია, ანი შენ?
ჩემთვის განსაკუთრებით ნაცნობი იყო არმინეს ემოციები, რომლებიც სიუჟეტიდან ნუ გამოიქცა. ანუ ჩემთვის ძალიან ნაცნობი იქიდან გამომდინარე, რომ ანუ იგივე პროგრამაში ვიღებდი მონაწილეობას გასულ ზაფხულს, სადაც ახლა არმინე მიემგზავრება. ანუ ჯერ თვითონაც კი არ გაუცნობიერებია, ანუ ზუსტად რა ელოდება იქიდან გამომდინარე, თუ მე რა გავიარე. ანუ ეს არის წარმოუდგენლად სხვა სამყარო, მაგრამ კარგია ის არის, რომ ანუ ჩვენი რეგიონის ახალგაზრდა ვიღებთ მონაწილეობას გურცხობ კავკასიის რეგიონს და არა სამცხე-ჯავახეთის. პროგრამაში, რომელშიც მე ვიღებდი მონაწილეობას, ქვია Study of the US Institutes, ქართულად ითარგმნება როგორც ამერიკის შეერთებული შტატების შესწავლის საზაფხულო სკოლა. ეს არის ჩვეულებრივი აკადემიური გაცვლითი პროგრამა, რომელსაც ახორციელებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. ყოველწლიურად ტარდება და ძირითადად ანუ ჩვენი რეგიონის ახალგაზრდები მიდიან 4 ქვეყნიდან, ეს არის საქართველო, აზერბაიჯანი, სომხეთი და თურქეთი, 5-5 ადამიანი თითოეული ქვეყნიდან სწავლობთ უნივერსიტეტში ერთი თვის განმავლობაში. ქართულად რო ვთქვათ, ამერიკის პოლიტიკას მარტივად რო გითხრათ. კი, მაგრამ კონცა, მოდი მითხარი, სად უნდა მოვიძიოთ ინფორმაცია განსხვავებული პროგრამების შესახებ? თქვენ სად მოიძიოთ კონკრეტულად? ან რა შეეხება ჩემს გამოცდილებას, თქო, ანუ აქტიურ გამოცდილებას, საუკეთესო საშუალება არის ალბათ ონლაინ სივრცე, თუმცა არ გულისხმობ Facebook-ს, მაგრამ შეიძლება რა თქმა უნდა Facebook-ის გამოყენებაც ოღონდ აქტუალური მიზეზებისთვის, ანუ რომ მოიძიოთ თქო გვერდი, მაგალითად პირველი გერმანიის გაცვლით პროგრამაზე მოვიცე Iris ჯგუფის ორგანიზაციის ვებგვერდზე, Iris Group ორგ არის ესეთი მისამართი და ასევე არის საკმაოდ ცნობილი საიტები, სადაც რეგულარულად იდება და ახდება ინფორმაცია გაცვლითი პროგრამების შესახებ, edu.com მაგალითად, და ასევე ევროპის ასე ვთქვათ კომისიის ვებგვერდი, რომელიც ასევე ანახლებს ინფორმაციას ძალიან ბევრ ახალგაზრდულ ფორუმებს და გაცვლითი პროგრამების კონფერენციებს და ტრენინგებს, და რა თქმა უნდა Facebook-ი ძალიან კარგი საშუალებაა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი Facebook-ის გვერდია, სადაც აბსოლუტურად ყველა შანსი რომ ნახოს ეს ინფორმაცია, მოიძიოს ყველანაირი შესაძლებლობები და ასე ვთქვათ რასაჭიროებებიც არის იმ პროგრამაში და აბსოლუტურად ყველაფერს გაეცნოს. რომელ პერიოდში შეგვიძლია ინფორმაციის მოძიება თუ ნებისმიერ დროს შეგვიძლია? კი, ანუ ეს კომფორტული არის ის, რომ ნებისმიერ პერიოდში შეგვიძლია შეხვიდეთ Facebook-ს, ან უბრალოდ ონლაინ სივრცეში, უბრალოდ დასერჩოთ ასე ვთქვათ ახალგაზრდული გაცვლითი პროგრამები და იმ დროისათვის რაც იგეგმება, ან მომავალში ამოაქტებს იმ ინფორმაციას და შეიძლება რომ ეს მოხდეს სასურველი რამდენიმე თვით ადრე, იმიტომ რომ დედლაინი ცხადდება ხოლმე ვთქვათ რამდენიმე თვით შემდეგ, როცა გამოცხადება პროგრამას შევსებ დღე და უბრალოდ უნდა იყოს გააქტიურებული, იმიტომ რომ არ უნდა მოდუნდეთ და ყოველთვის უნდა ისეთ რომ გაანახოთ ინფორმაცია. ახალი წლების მერე, ანუ ახალი პროექტები, ნუ ყველა დაფინანსებას იღებს ხოლმე იანვრის მერე და იანვრის მერე უფრო მეტი პროგრამა ცხადდება და ამ დროს უნდა იყო ჩამჯდარი ყველა საიტთან, რომ ანუ შეეცადო რომ არც ერთი პროგრამა არ გამოგრჩეს თვალს. ახლა შენ მიყევი, შენ როგორ მოიწია ეს ინფორმაცია უნივერსიტეტის დახმარება? მე გეტყვით როგორ მოიწია, ანუ ჩემი ის მოძიებ სისტემაში ჩემს გვერდით, ანუ გვანცა იყო მაშინ ზუსტად წასული ძალიან კარგად მახსოვს გერმანიაში პროგრამით და იქიდან წერს რომ გინდა თუ არა გააგზავნი ამ პროგრამაზე. მე ვეუბნები რომ არ გავაგზავნი, იმიტომ რომ მაინც არ ამირჩევენ და ანუ წარმოდგენა მქონდა ძალიან ცუდი, ისე ალბათ ძალიან ბევრ ახალგაზრდას ახლა აქვს რაღაც სკეპტიკურად არიან განწყობილები რომ ზუსტად ისინი არ იქნებიან არჩეულები და რაღაც ისეთი გრძნობები აქვს. ასეთივე განცდები მქონდა მეც, მაგრამ გვანცა მაიძულა პირდაპირ ონლაინ სივრციდან იქიდან, აი ზუსტად ბოლო დღეს გავაგზავნე შევავსე აპლიკაცია და ისიც კი დავიწყებული მქონდა რომ გაგზავნილი მქონდა. როდესაც გასაუბრებაზე დამირეკეს, ანუ ჩაულებრივად თუ გინდა რომ ესეთი აკადემიური რაღაცები მოიწიო ხო, ანუ შევდივარ საალჩო საიტზე და ანუ როდესაც ამოგვიგდებს ვებგვერდს, ბოლოსში აქვს ერთი ადგილი, სადაც ეწერა პროგრამს. იქ დავაკლიკებ და მთელ გაცვლით პროგრამებს, ანუ სიას, რაც კი საალჩოს აქვს, ყველაფერს ამოგვიგდებს და ამ პროგრამს ქვია SUSI შემოკლებით. SUSI. რამდენად რთულია ამ პროგრამაში მოხვედრა და მე მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ რაც უფრო იჩქარებენ, მით უფრო ადვილად მოხვდებიან, იქიდან გამომდინარე, რომ ანუ საქართველოში ეს პროგრამა ძალიან ცნობილი არ არის ჯერჯერობით. ჩვენ ვიყავით მეორე ნაკადი, ახლა მიდის მესამე ნაკადი. აი აზერბაიჯანში მაგალითად, როგორც ჩემო მეგობრებმა მითხრეს, ძალიან რთული ეტაპები იყო გასავლელი. ჩვენთან ასე ძალიან რთული არ არის. მე მაგალითად პირველი ვარიანტი გჭირდება CV, აპლიკაცია, თავისი ესეთი და სარეკომენდაციო წერილი, რომელსაც გაძლევს შენი ლექტორი უნივერსიტეტიდან. და მთავარი მე ჩემი გამოცდილებიდან მინდა ვთქვა, ისინი აკვირდებიან ესეს.
თუ რატო გინდა რომ წახვიდე? ამას ძალიან ბევრ ჯერ ვსაუბრობთ მე და გვანცა, იმიტომ რომ როდესაც გადაგვიხედავ სხვა ბავშვები გთხოვენ ხოლმე რომ აიქნებ გადამიხედავ, ანუ როგორი სამოტივაციო, ანუ ყოველთვის ვხედავ ხოლმე იმ სამოტივაციაში, უმტკიცებენ რატო უნდა წაიყვანონ, რამდენად კარგები არიან, მაგრამ ეს არის შეცდომა, ანუ შენ არ გირჩევენ იქ პოზიციაზე, სამსახურს გულწმობ რაღაცა თანამდებობაზე, შენ უნდა დაუმტკიცო რატო ხარ, ან რამდენად მოტივირებული ხარ, რომ იქ წაიყვანონ, რატო უნდა წაიყვანონ, რა გაინტერესებს. ის კი არა რომ შენ ეს გადაცემა მიყავს, თქვა თაი ვაკოშე რომ დაწერო, ხა ეს მიმყავს, ამას ვაკეთებ, ამას. აი შენ არავინ არ წაიყვანს, მიხდი, იმათ უნდა დაუმტკიცო, შენ რისი განვითარება გჭირდება და ანუ ეს პლუსი არსაოს და აი ეს არ უნდა გამორჩეს არც ერთ აპლიკაციას, როდესაც წერენ სამოტივაციო წერილს. რთულიან პირველი ეტაპი იყო ეს ყველაფერი, რაც გავაგზავნე. შემდგომ დამიკავშირდნენ და გასაუბრება მქონდა საერთოდ წარმომადგენელთან ინგლისურ ენაზე ხასუს, ამიტომ რომ ბევრი მეკითხება ამას და შემდგომ მომწერეს რომ თქვენ ნახევარ ფინალისტი ხართ და გილოცავთ და თურმე ამ დროს მე უკვე უნდა გამხარებოდა რომ ამერიკაში მივდიოდი და არ ვიცოდი, ანუ რეალურად მეთქი კაი ნახევარ ფინალში გადამიყვანეს, მე აღარ გადამიყვანენ თქო. თუმცა ანუ უბრალოდ შემდეგი რამდენიმე თვე ვაშინგტონში მოწმდება, ანუ ჩვენი პიროვნებები, ვინ ვართ, რა ვართ, დეტალები ყველაფერი და ამას ჭირდებოდა დრო უბრალოდ, თორემ მე გავიგე რამდენიმე თვით შემდეგ რომ უკვე მივდიოდი, როცა ყველა მიცოდა თურმე სხვა მონაწილეობა. გასაუბრებაზე რა ტიპის შეკითხვები გაგიცეს? სხვადასხვა არც ისე რთული შეკითხვები არ და უსვამს, ანუ იქიდან გამომდინარე რომ მე ვფიქრობ ჩემი შემდგომ მოვძებნი არც რა გავაგზავნე მეთქი ესეთი ვიყავი და ნუ რა გადავხედეთ ჩემს ამოტივაციო წერილს, მივხვდი რომ ყველაფერი მეწერა იქ და ანუ ისეც არაფერს, ანუ გამიკვირდა რომ არ მკითხა, უბრალოდ მკითხა საზღვარგარეთ ხარ ნამყოფი თუ არ ხარ, ანუ რატო გაინტერესებს, ეხლა რას აკეთებს, ად ხარ, რაღაცა მომენტში ვიფიქრე რომ ალბათ ენის ცოდნის დონე ამოწმებდა, იმიტომ რომ ეხლა როდესაც საერთოდ წარმოადგენელი გირეკავს და ასეთ მარტივ კითხვებს გეუბნება ისეთ პროგრამაზე როგორც სუსია, როცა მთელ ქვეყანას უნდა ხო რომ ამ ხუთ კაცში მოხვდეს, ანუ ძალიან გამიკვირდა, მაგრამ ალბათ ყველაფერი ამოიკითხეს იქ რაც მეწერა და აღარაფერი აღარ მკითხეს, აი ცოტა ისეთი კითხვები რაც ალბათ ხასიათს დაინახავდნენ ჩემსას ხო, ანუ ეს მომენტია რომ ძალიან ბევრ ბავშვს უკვირს რატო აჯერჩავენ თუნდაც ფლექსში, გადავედი მე სამი ტურში, მაგრამ აღარ გადამიშვეს მე, იმიტომ რომ ანუ ცოტა სხვა რაღაცას აკვირდებიან ამერიკელები როგორც დაუკვირდი, ხასიათი როგორი გაქვს, ანუ არ ჭირდებათ მარტო შენი ცოდნა და არ შენი გამოცდილება, აინტერესებს როგორი პიროვნება ხარ და როგორ შეგუები იქ ავროპას. გამსაუბრებლის მიზანი არის რომ დაგაბნიოს და რაღაცით კითხვები დაგვესოს, რაზეც ვთქვათ მათემატიკური გამოთვლები რომ ვერაფერს იმ შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ მართლა ენის დონე აინტერესებს როგორც ანი მაგას და უბრალოდ გეკითხებენ სახეს და ზოგი იმდენად იბნევ რადგან პირველია თუნდაც გასაუბრებ, უბრალოდ ძალიან ნერვიულობენ და ესეც რა თქმა უნდა ახდენს ეგავლენას ამ ყველაფერზე. რა ხდება ფინანსების კუთხე? თქვენი ხარჯებით მიდიხარ თუ ისინი გეკითხებათ? ანუ რასაც ანუ ან თუ არის შესაძლებლობა იქ სტიპენდია მოიპოვო და ანუ საერთაშორისო გაცვლის პროგრამის უმეტესობა 99% არის დავეთანხმება რომ არის აბსოლუტურად დაფინანსებული 100%-ით, იმიტომ რომ როდესაც ავსებ სააპლიკაციო ფორმას და სანამ შეხვალეს ვთქვათ ამ სააპლიკაციო ფორმაში, აბსოლუტურად ყველაფერი წერია თუ რას გიფინანსებენ, რომ ეს არის ყובה, საცხოვრებელი, ფრენა, იქ ტურები, შეტატური, იქ ნომ დინარებს თუ იქნება ქალაქში, აბსოლუტურად ყველაფერს დაფინანსებენ. ამას ყველაფერს გაცნობენ წინასწარ, იმიტომ რომ შენ არ გქონდეს მოლოდინი რომ იქ რამეს გადაიხდიან, არ გადაიხდი, უნდა იყოს აბსოლუტურად ყველაფერში გარკვეული. მე რა შემიხება აბსოლუტურად მართლა ერთ-ერთი სამიხარჯოს, იმიტომ რომ პირიქით გაძლევ ნაკეთ ფულს რომ დახარჯო იქ და შენი სახარჯო ფულიც კი არ გეხარჯება იქ, რაც გაქვს აღებული. და ანუ ესეთი პროგრამები მართლაც უფასოა, ანუ ვურჩევი ახალგაზრდებს რომ მაგასამაც არ მიმართონ ესეთ პროგრამებს, რომლებიც თუნდაც ნახევარი დაფინანსებას მოიცავს, ნაწილობრივ დაფინანსებას, იმიტომ რომ კი აბსოლუტურად ყველგან არის თქმი ყველა ქვეყანაში ესეთი პროგრამა, რომელიც უფასოა სრულიად. უფასოზე უფასო არ დაილევაო, ხო იცი? ზუსტად ესე არის ნაცნობი პროგრამაზე. რაც ეხება სტიპენდიას, თუ გაქვს იმის შესაძლებლობა, რომ რა დროსაც იქ გაატარებ, იმ დროის განმავლობაში შეგეძლო სტიპენდიის მოპოვება. ანუ გაცვლის პროგრამაში ესე სტიპენდიის სახით უფრო არ ხვდება მოპოვება, იმიტომ რომ ესენი გაფინანსებენ, ასე ვთქვათ, თავიდანვე, ანუ იცი რომ გზას გადაიხდი, გზას გადაგიხდნენ უბრალოდ ყებას უზნეყოფენ დარჩენას და სტიპენდიას მოპოვება ალბათ უფრო უნივერსიტეტში შეიძლება, როდესაც აბარებ ან მაგისტრატურა შენ საბაკალავრო საფეხურზე, ალბათ რომ მაგმხრივ შეიძლება. ჩვენ ვსწავლობთ, ჩვენ ძირითადად ვსწავლობთ სამხრეთ ილინოისის უნივერსიტეტში. და ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ქონდა სხვადასხვა საშუალება, რომ გავცნობოდით ფასებს და ანუ ძალიან ძვირი იყო, ანუ იმათი თუნდაც კაფეტერიის გადასახადი მარტივად რო ვთქვა, ნუ რაღაცა $3000 ხო წერია ჩემთვის, რო დავაკვირდი ჩემი 4 წლის ბაკალავრიატის ფულს უდრის, ხო? ანუ იცი როგორ არის ახლა ამერიკაში. ჩასული სტუდენტისთვის უფრო ძვირია იქ სწავლა ვიდრე ანუ მაცხოვრებლისთვის.
ანდა შენ თუ გინდა რომ სტიპენდია მოიპოვო, გჭირდება ლექტორი, პროფესორი, რომელიც მოწვევას გაგიკეთებს სპეციალურად. თქვათ რომ აი მე ვიწვევა ამად ანა მურადაშვილს რომ ისწავლოს პოლიტიკური მეცნიერებები ამ და უნივერსიტეტში. კი, ანუ ესეთი რაღაცები გჭირდება, ანუ არ არის ადვილი, ანუ ამერიკაში მე როგორც ვესაუბრე, ანუ მენტორები ყავდა, რომლებიც იქ სწავლობდნენ მაგისტრატურაში, დოქტორანტურაში და როდესაც ვსაუბრობდით, გვეუბნოდნენ რომ ესეთი მარტივი არ არის აქ ჩაბარება და ანუ დაგეხმარებით, მოგიძებნით ლექტორს თუ მომოალში დაგჭირდებათ, ანუ ცოტა გაქექილიც უნდა იყოს ინამდვილეში ამ სიტყვას ვიხმარ, კი, ანუ მარტივი არ არის. როგორია სტუდენტობა იქ? რავით, მე უფრო, ანუ იქიდან გამომდინარე უნივერსიტეტის კამპუსში ვცხოვრობდით, ხო წარმოგიდგენია რაც ახალციხე გვაქვს, იმხელა უნივერსიტეტი იყო მარტო იქ. ყველაფერი უნივერსიტეტის კამპუსიდან გავსულათ რო გიწევს, ყველაფერთან ცდომა გაქვს. ძალიან, რავით, ანუ ისეთი ცხოვრება როგორც ფილმებში ხედავთ, ანუ ეს ამერიკული სტუდენტობა, ნუ როგორი მომხიბლელი ჩანს ეკრანიდან. რავით, ჩაულებრივად ძალიან ბევრს წვალობ ეს სიმართლე რო გითხრათ, ანუ იქ რო ვუყურე, იქიდან გამომდინარე მივხვდი რომ ჩვენ მაგდენს არ ვაკეთებთ იმისთვის რომ ანუ ვისწავლოთ, ანუ იქ ვინც დადის უნივერსიტეტში, ყველა დადის სასწავლებლად. ვერ დაინახავ უსაქმურო ადამიანს, რომელიც თქვათ ახალგაზრდა შეხედავ და მიხვდები რომ ეს სტუდენტი, ანუ ყველა ცდილობს რომ განივითაროს რაღაცები, ყველა წიგნი უჭირავს, სადაც არ უნდა იჯდნენ რომელ კუნჭულშიც უნივერსიტეტის კამპუსის, ყველგან სწავლობენ და ყველგან მეცადინეობენ. აქტიურები არიან იმ ხრივ რომ ანუ ქალაქიც აძლევს საშუალებას სიმართლე რომ გითხრათ, სულ ღია ცის ქვეშ კონცერტები აქვთ, არაჩვეულებრივი თეატრალურ დას იყავთ, სადაც მიუზიკლებს დგავენ თავად სტუდენტები და ანუ რა ვიცი, უნივერსიტეტული ცხოვრება, ანუ ცოტა განსხვავებულია, ცოტა რა კარგი და ანუ სტუდენტები შენთვის როგორი იყო? დიახ, ანუ სტუდენტები აბსოლუტურად განსხვავებულები იყვნენ ქართველებისგან, რასაც მოველოდი ალბათ, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ რომელ ქვეყანაშიც ვიყავი, აბსოლუტურად ესე ვთქვათ, აფასებენ ადამიანს არა როგორც პირველ რიგში საზოგადოების ნაწილს, არამედ როგორც ინდივიდს და შეიძლება რომ არიცოდე ვთქვათ რომელიმე ქვეყნის კულტურა, ვთქვათ საქართველოს არიცოდეს ესე ვთქვათ უნგრელმა ადამიანმა, ხო, მაგრამ აფასებენ იმ იდენტობას, ღირებულებებს, რაც გაქვს. მიუხედავთ იმისა, რომ არ აქვს ბევრი ინფორმაცია, ხო? ანუ არ გეგზნობინებენ რომ მიუხედავთ იმისა, რომ ხარ ადამიანი, ვთქვათ, ესე ვთქვათ, სეთის ქვეყანა როგორც არის საქართველო, ან სხვა ქვეყანა, ნებისმიერი კოსოვო, რუსეთი ავიღოთ, აუცილებლად პატივს გცემენ და მე ყველაზე მეტად რაც მომწონს სტუდენტობაში საზღვარგარეთ არის მოსმენის კულტურა, რო ქნეს. ძალიან მომწონს, იმიტომ რომ სიამოვნოს, ანუ ყოველთვის აფასებენ სხვისასრს, მიუხედავთ იმისა, მოწონს თუ არ მოწონს, უბრალოდ აფასებენ და ეს ანიშნავს, რომ შენ ეგუები ან არ ეგუები ამას, ხო? უბრალოდ იღებენ ისე როგორც ინდივიდის აზრი და პატივს ცემენ, კი. რამდენად გიწყობთ, შეგიწყოთ უნივერსიტეტმა ხელი ამ შემთხვევაში? იქ წახვედით რამდენიმე თვე, აქ თუ დაგეკარგათ საგნები, ან როგორ იყო თუ შეიძლება? ამ შემთხვევაში უნივერსიტეტი ალბათ ყველაზე კომფორტული გამოდგა ჩემთვის ამ მიმართულებით, იმიტომ რომ აბსოლუტურად გვიწყობენ ხელს, ხელს, ვინაიდან წერტ განცხადებას, როცა მივდივართ საზღვარგარეთ, შემდეგ როცა ჩამოვდოთ, აბსოლუტურად ყველა ლექტორი გვიწყობს ხელს, რომ გადავაბაროთ ეს, ესე ვთქვათ, დარჩენილი მასალა და ქულებს არ დავკარგავთ და რა თქმა უნდა, დაგვეხმართ უნდა იმ უნარების შეძენაში, გულისხმობ ინგლისური ენის ცოდნის პრაქტიკაში, რასაც აქ ვაკეთებ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა გაკეთებს მოსასმენი გვაქვს, პრაქტიკული, ესე ვთქვათ, პრაქტიკოსები ყავს, ანუ ადგილობრივი native speaker-ები, ყავს ჯესიკა, რომელიც ამერიკულად საუბრობს და ამ შემთხვევაში უნივერსიტეტი გვიწყობს ხელს, რომ ეს გასცენის საათები, ესე ვთქვათ, ჩაგვითოლოს საპატიო და ძალიან კარგი. რამდენად დატვირთული გრაფიკი ქონდა თუ გაიცანით იმ ქვეყნის კულტურას? ჩვენ საკმაოდ დატვირთული გრაფიკი ქონდა, იმიტომ რომ წარმოედგინე თქვენ ახევარში მაქს ექვსი კვირა ვთქვათ, ხო, უნდა გასწავლონ ანუ მთლიანად ამერიკის პოლიტიკა, ხო, ანუ ლექციებზე ყავდა, არ ყავდა ჩვეულებრივი ლექტორი, არასოდეს შუადღემდე ქონდა ძალიან აკადემიური ნაწილი, სადაც კონგრესმენები ყოფილი, მერი მომოვალი თუ არ ვიცი, ანუ სწორედ ასეთი ლექტორები ყავდა ყველა ლექციაზე და ანუ ძალიან დაკავებულები ვიყავით. გარდა ამისა ლექციებს მომთავრებდით თუ არა, მე მქონდა ვიზიტები, თქვა ტელეკომპანიებში, სხვადასხვა დაწესებულებებში, პოლიცია იყო, ეს ახანც რომ მნიშვნელობა არ აქვს, კონგრესის შეხვედრებს ვესწრებით ხოლმე. ანუ ჩვენ ძალიან აკადემიურად ვიყავით წასული, ხო ხვდები და აქედან გამომდინარე თავისუფალი დროც კი ვქონდა, რა თქმა უნდა, მთელი გეგმა ქონდა გაწერილი ხოლმე, ან რას გვთავაზობდნენ თავისუფალ დროს რომ გავუკეთებინა, მაგრამ რომ ჩაგეხედა ჩვენს გრაფიკში, ვერ ნახავდი თავისუფალ დროს, ანუ ხშირად დედაჩემსაც და მამაჩემსაც ვერ ვესაუბრებოდი, იქიდან გამომდინარე რომ ჯერ მარტო 8 საათიანი სხვაობა იყო და ეს ართულებდა კომუნიკაციას, ძილის პრობლემა, ჰაერი, აი ყველაფერი ეს დეტალები რაც ჩვენი კუთხისგან განასხვავებს, ხო, მთელი ოკეანის იქით მიდიხარ, ანუ ჰავაც განსხვავებულია და ძალიან დავიღალეთ, ანუ რომ მოვიდა ვაშინგტონში, როდესაც ვიყავი
გავით ბოლო 5 დღე არავის აღარ უნდოდა გასვლა იმდან რაფესასტრო და ერთი სული ქონდა ყველა სახში როდის დაბრუნდებოდა იმდენად გადატვირთული გრაფიკი ქონდა ჩვენ პირადად აი რა სხვაობა ქართულ ევროპულ და ამერიკულ სასწავლებლებს შორის კონცეპტი შეგიძლია ალბათ დიდი განსხვავება ალბათ ჩვენ დროს სიტყვაც მიგვიგვიშენებს ქართული ევროპული და ამერიკული ნუ ან ისე ამერიკული გამოსილება მე უფრო ევროპული და ალბათ შედარება გამიჩნდება რაღაც გარკვეული სხვაობები არის სხვაობები და თქვა შესაბამისობებიც არის მაგალითად ევროპაში და ამერიკაში ალბათ უფრო პრაქტიკაზე მორგებული სწავლება იმიტომ რომ გაძლიერო საშუალებას რომ სწავლის პერიოდს მიუხედავად იმისა რომ ხარ დაკავებული თეორიული გამოცდილებით და თოდნის შეძენით გაიარო პრაქტიკა კონკრეტულ საგანში რაც უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე თეორია საქართველოსიც თუ გადავხედავთ უნივერსიტეტებს შეიძლება ზოგიერთ უნივერსიტეტი გამოყოთ რომელიც ამის საშუალებას აძლევს სტუდენტს თუმცა ჩვენს უნივერსიტეტში შევადაროთ შეიძლება ჩვენი პრაქტიკა იყოს თუნდაც ინგლისური ან გერმანული ან ფრანგული ან პრაქტიკულია ჩვენი ფაკულტეტი. ჩვენი ინგლისური პრაქტიკული, იმიტომ რომ ისმენ, საუბრობ, ესაუბრები იმენის იმ ქვეყნის წარმომადგენლებს, რაენასაც სწავლობ. თუმცა სხვა საქმეში შეიძლება ნაკლებ პრაქტიკა ქონდეთ. ანუ უფრო პრაქტიკულ თეორიული ის შერწყმა შეიძლება გაგვიჭიროს საქართველოში, ვიდრე ევროპაში და ამერიკაში. გასაგებია. ეხლა მითხარით რა გაცდა გქონდათ, როდესაც საქართველოში დაბრუნდით? თული კითხვა არის ალბათ, იმიტომ რომ პირველთანაც წავედი, რა ჩამოვედი ცოტა მე ჩემო ჯგუფულა მახსოვს მითხრა, რომ როგორც ხვანაირი დაბრუნდა, ოჰ, ამას შეხედეთ. ანუ ალბათ ცოტა ისეთი ახირებული იდეები გაწუხებს, ოღონდ ამათი გადმოსახედან, იმიტომ რომ ვერ იაზრებენ, როგორ შეიძლება შეიცვალო 10 დღეში ან ერთ კვირაში ან 5 დღეში შეიძლება შეიცვალო, უბრალოდ შეიძლება იმ ღირებულებებს მოერგო, რაც იყო ევროპაში ან ამერიკაში ამის შემთხვევაში და ძალიან უკვირთ, იმიტომ რომ ალბათ როცა არ უნახავთ პრაქტიკაში თუ რატომ არის განსხვავება საქართველოს და ევროპას შორის და საქართველოს და ამერიკას შორის და ცოტა ახერებულად გიყურებენ ალბათ სხვებს. რა მიიღეთ ამ პროგრამებისგან? რატომ უნდა წავიდეს სტუდენტი გასული პროგრამებში? რატომ უნდა წავიდეს? პირველ რიგში ალბათ ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრი მეგობარი, რომელთან ურთიერთობაც დღემდე მაქვს და არ ვიცი ალბათ ძალიან დიდი ხანი გაგრძელდება, ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს ჩვენი ურთიერთობა. გარდა ამისა, გამოცდილება ძალიან დიდი იყო იმ ხრივ, რომ იქიდან ჩამოვიდეს სრულიად 180 გრადუსით შებრუნებული, ასე რომ იტყვიან, იმდენად мотиваცია მქონდა რაღაცა ასული რაღაც დონეზე მაღლა და სხვა შორს უკვე მამაჩემი რომ ისმენდა, ანუ დილიდან დამხვდნენ 4 საათზე ჩამოფრინდით თუ რაღაც ესე დაახლოებით, როდესაც მოვიდით მამაჩემი რომ ისმენდა ვეღარ მცნობდა, ანუ მანქანაში ვეუბნეოდი, რომ აი ეხლა რომ მივალთ, აი ეს უნდა გავაკეთო, ამის მე ამ უნივერსიტეტს რომ დავამთავრე, ბიბიისათვის უნდა წავიდე, იქ უნდა წავიდე და მამაჩემი შემომხედა და мама არ მოგედატრეო, ანუ იმდანაც ხვანაირი ჩამოდიხარ, იცი რა არის, ანუ იქ რო უყურებ ყველა წვალობს, ყველა დარბის, ყველა ანუ არავინ არ არის უსაქმოთ, ანუ ყველას თავისი იდეები აქვს, ყველას უნდა რომ რაღაცას მიაღწიოს ხორებაში და შენც რო ამას ხედავ, რომ ანუ ასეთი ადამიანები არსებობენ და ძალიან ბევრნი არიან, განსხვავებით შენი სივრცისგან, სადაც სულ მუდამ პრიალებ, უკვე იძულებული ხდები, ანუ მათგან გადმოგედება ეს გრძნობები და როდესაც ეს გრძნობები სადამდე გამოყვა? სადამდე დღემდე გამოყვა და ალბათ არ ვიცი, კიდევ დიდხანს გამყვება, ეხა ხო კიდე მივდივარ და იქიდან რო ჩამოვალ, არ ვიცი რა იქნება, ანუ არ ვიცი, ძალიან ცოტას ნერვულობს ხოთა შორს, იმიტომ რომ ეს სხვა გარემო ეხა სადაც ეხა მივდივარ და ნახოთ, არ ვიცი რა იქნება. ეს სამომავლო გეგმებზე რომ მითხრათ, ეხა ეხლა მივდივარ EVS-ად. EVS-იც ეს არის ევროპის მოხალისეობრივი პროგრამა, რომელიც მინიმუმ 2 კვირა გრძელდება, მინიმუმ 2 კვირა და მაქსიმუმ 12 თვე. ანუ ერთხელ როდესაც მიდიხარ EVS-ად ცხოვრებაში, მეჯერ ვეღარ მიდიხარ და ეს შანსი აუცილებლად უნდა გამოიყენო. ანუ ზირთად ეს განსხვავებული სუსისგან და სხვა იმ პროგრამებისგან, რომლებსაც გვთავაზობს ჩვენ სხვადასხვა საერთაშორისო უნივერსიტეტები, ეს არის ნაკლებად აკადემიური პროგრამა, ანუ მიდიხარ ერთ-ერთ ორგანიზაციაში მოხალისედ, სადაც ეხმარები ჩვეულებრივად ორგანიზაციული საქმეების გაკეთებაში, როდესაც დაგავალებენ. ამჟამად მიდიხარ შოტლანდიაში, სადაც უნდა გავატარო 6 თვე. მარტო არ მიდიხარ, სხვათაშორის 5 მონაწილე მიდიხარ საქართველოდან. ეს არის რომელ ორგანიზაციაში? Stand International Korea, ესეთი ორგანიზაცია არის, რომელიც მდებარეობს ედინბურგში. სხვადასხვა ოფისები აქვს სხვადასხვა ქალაქებში და არის ძირითადად საქველმოქმედო ორგანიზაცია, ანუ ეხმარებიან ბავშვთა თავშესაფრებს, ეხმარებიან თქვათ მოხუცთა თავშესაფრებს სხვადასხვა აქტივობების გაკეთებაში და ნუ ასე შემდეგ ძალიან ფართო არჩევანი გაქვს. ეხლა მე როგორც მივდივარ, ნუ ამ სფეროში მივდივარ, მაგრამ თუ შენ გინდა რომ წახვიდე EVS-ად, ანუ ძალიან ბევრი სფეროა, რომელიც შეგძლია აერჩიონ, ცხადდება, იგივე ჩვენ საიტებზე ვსაუბრობდით, ხო? ანუ ძალიან ბევრი საიტია, იგივე ამ სახელწოდებით რაც თქვენ EVS-ი შეგძლია უბრალოდ დაგუგლო და ამოგიგდებს ფელ საიტებს, სადაც ცხადდება მთელი პროგრამები, ანუ როგორ რაღაც არის ის EVS-ი? ეს არის კავშირი ორ
ორგანიზაციას შორის. იქნება ეს არასამთავრობო თუ სამთავრობო არა. აი მაგალითად მე და გვანცას გვაქვს, გვანცას ხორობს უნგრეთში და უნგრეთში აქვს ორგანიზაცია, მე ვარ ახალციხეში და მაქვს ორგანიზაცია. მე და გვანცა, ანუ აკრედიტაციას გავდივართ ორივე ორგანიზაციაში. ეს არის ოფიციალური, ანუ თქვი ნაკლებად აკადემიური თქვი, იმიტომ რომ უნივერსიტეტში არ სწავლობ, ეს რაღაცები გულისხმობთ, ძალიან ოფიციალურია. მე და გვანცა, მე ვგზავნი გვანცას აპლიკაციას და ვთხოვი, რომ ანუ შენი ორგანიზაციიდან მე მჭირდება ხუთი მოხალისე შენი ქვეყნიდან. გვანცა მიგზავნის ამ ხუთ მოხალისეს, ჩვენ პროექტი გვაქვს ესეთი, ხო, ვაქვეყნებთ პროექტებს. შემდგომ მე ვგზავნი, მე შემდგომ გვანცა მიგზავნის მე ხუთ მოხალისეს. და ანუ გარკვეული პერიოდი, ანუ უფასო ფასებზეც ვისაუბრეთ წეგან, ანუ სუსიზე მინდა ვთქვა, რომ ერთი თეთრი არ დამიხარჯებთ, მარტო მხოლოდ პასპორტი, საზღვარგარეთის პასპორტი გავაკეთე, ეგ იყო ჩემი ფინანსები, მეტი არაფერი. მაგასაც პროგრამა არ ფინანსებს. აქ რა ხდება ამ შემთხვევაში, ვის შემთხვევაში 90%-ს გიხდის თვითონ ორგანიზაციამ, გზავრობის ხარჯებს საუბრობ და 10%-ს ფარავ შენ, რაც ალბათ ამეთანხმებით ძალიან ცოტა, ხო? ან ძალიან მიზერული თანხა არის. და რაც შემეხება მე ანუ ისგან განსხვავებით, მე ვარ საზღვრის პირას, თქვა თემაში ქვეყანაში, სამხრეთში. მაისის როაროცხობში მეჭას 15-22-ის ჩათვლით სამხრეთში. ეს არის ასევე ერთ-ერთი აქტუალური ანუ პროგრამის საიტი, ეს თქვა Salto Youth Network-ია, რასაც ქვეყნდება პროგრამები, თუმცა სტარტული ანუ არჩევა თუ არ ხარ თქვა გამგზავნი ორგანიზაციის მონაწილე, როგორც CVS შემთხვევაში და ეს ტრენინგები შეეხება მობილობის პროექტებს და ასე შემდეგ. მაგისტრატურას ხომ არ ფიქრობთ რომ საზღვარგარეთ გააგრძელებთ? აა ეს ალბათ ყველაზე საუკეთესო გამოსავალი საქართველოს პირველი გეგმა ხო? ნომერ პირველი გეგმა. კი, ანუ არის შანსები, ბევრი პროგრამა ძალიან ბევრი პროგრამა თუნდაც თურქეთში, სომხეთში, აზერბაიჯანში, უბრალოდ ევროპაშიც, ამერიკაშიც და უბრალოდ კიდე რომ შეაგროვო საბუთები და დაჯდე ერთი დღე და საბუთები შეაგროვო, რასაც ითხოვს ეს პროგრამა. ძალიან ბევრი ცხადება, თუმცა ერთი დამაფუძნებელი ფაქტორი არის ის რომ როდესაც ამთავრე ბაკალავრის დიპლომს, თქვათ იღებ დაახლოებით ცოტა გვიან იღებ მოკლედ და როცა არ გაქვს ხელთ ეს ბაკალავრის დიპლომი, ვერ მიმართავ ვერც ერთ უნივერსიტეტში, იმიტომ რომ მითხოვენ აუცილებლად კოპს ან რაღაცა ანუ დამადასტურებელს რომ აუცილებლად. მაგიტომ გვიწევს რეალურად ერთი წლის გამოტოვება. ხო, ნუ მოიცადოთ, თუმცა შესაძლებლობები არის. და თუ აპირებ? კი, ანუ რა თქმა უნდა ვაპირებ, მინდა რომ გავახსენო რამდენიმე უნივერსიტეტში, იმიტომ რომ ერთი როცა გავახსენე, რა თქმა უნდა ნაკლები შანსია. ესე გადაწყვეტილი არ მაქვს, რომ მაგალითად გერმანიაში ვისწავლი ან ვისწავლი უნგრეთში, თუმცა მინდა კონფლიქტების მენეჯმენტის შესწავლა, უნგრეთო მოხდიან ძალიან დიდი ზეგავლენა ჩემზე და მომხდი ძალიან დაინტერესდი. და რავი, ალბათ შევასები რომ მსგავსი მაგისტრატურის, ასე ვთქვათ, მიმართულება მოუძებნო რომელიმე ევროპულ ქვეყანაში. გასაგებია, წარმატებებს გისურვებთ. ბოლოში კითხო მინდა დავსვა. თუ რას ურჩევდით იმ ახალგაზრდებს, ვისაც სურთ საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელება ან გასულ პროგრამაში მონაწილეობის? ბატონო, მე მეტყვი არჩევს, რომ განი დაამატოთ დაწუნებულად. ანუ აუცილებლად უნდა ისწავლოთ ინგლისური. პირველ რიგში ეს არის ალბათ ყველაზე საუკეთესო გამოსავალი იმის, რომ თუნდაც დატოვა ქვეყანა, დატოვოს არ გულისხმობ იმას, რომ წახვიდე და გადაიხვეწ უბრალოდ სხვა კულტურას ეზიარო, სხვა წესშუალებებს და ასე შემდეგ. ანუ ინგლისური დაგჭირებათ აუცილებლად ყველგან, იმიტომ რომ დაახლოებით 99% ყველა საერთაშორისო თუნდაც უნივერსიტეტის ან პროგრამის გაცვლის პროგრამის არის აბსოლუტურად ინგლისური ენოვანი და თუ არის ინგლისური ენა, ძალიან გაგეჭდებათ, იმიტომ თქვენ ცოტა არაკომფორტულია და იქაც როცა მიდიხართ, ცოტა უხერხულია, როცა ისეთ ადამიანს ერჩენ, რომელმაც არ ეცეს ან სხვა უსწრებს აპლიკაციას, ეს ძალიან სუბიექტი. თუ აკადემიურად გინდა წასვლა და აი მაგისტრატურაზე საუბრობდით, ხო? ეხლა მე და გვანცა რაც არ უნდა ინგლისურს ხლავდეთ და რაც არ უნდა ძალიან კარგი სპეციალისტები დავდგეთ თუ ვიყოთ ინგლისურის, ვერანაირად ვერ ჩააბარებ ვერც ერთ უნივერსიტეტში თუ არ გაქვს სერტიფიკატი ენის დამადასტურებელი, რომელიც არ ღირს ცოტა. მაგალითად, ეხლა ორი ტიპის სერტიფიკატი არსებობს, IELTS-ი და TOEFL-ი. და TOEFL-ი $162 ღირს მარტო გამოცდაზე რომ გახვიდე და ესეც არის ვადიანი, ორი წლის ვადა აქვს, მეტი არა. და ჩვენ თუ გვინდა რომ მაგალითად გავაგზავნოთ სხვადასხვა უნივერსიტეტში, განაცხადი იქ პირველ ერთ-ერთი განყოფილება, სადაც უნდა ატვირთო შენი სერტიფიკატი. ამიტომ არის რთული მიხვდი, ანუ ყველგან ვერ გააგზავნი. თუ არ გაქვს სერტიფიკატსაც ჭირდება ინგლისური ენის წარმოება. რა თქმა უნდა, სერტიფიკატსაც ჭირდება. დაკავშირებულია. გაცვლით პროგრამაში არ არის. თუ არ არის აკადემიური, აი თქვა გვანცა სადაც იყო, ხო? ანუ თუ არ არის აკადემიური, აი ესეთ გაცვლით პროგრამაზე, რომელიც ერთი კვირა გრძელდება, 10 დღე გრძელდება და გასაუბრები შემოიფარგლებიან. კი, ახალგაზრული პროგრამები. კი, გასაუბრები შემოიფარგლებიან და არ გინდა რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ მაგისტრატურა გინდა თუ დოქტორანტო მნიშვნელობა არ აქვს თუ ბაკალავრიატი. ამ შემთხვევაში გჭირდება ენის დამადასტურებელი სერტიფიკატი. ეხლა შენ მითხარი რატომ უნდა წავიდე ახალგაზრდები ცხოვრების რომელიმე სასწავლებელში გაცვლითი პროგრამა? პირველ რიგში არის სრულიად სხვა სამყარო, სრულიად სხვა გამოცდილება. უბრალოდ
აი თვალებს ძალიან ფართოდ ახელ ამ შემთხვევაში და ძალიან ბევრ რაღაცას ხედავ, რასაც იქამდე ვერ ხედავდი. იმდენად მოტივირებული ხდები, აი ვერცა გიხწერთ, ანუ მთლიანად გეხსნება. ანუ კი ვიცით რომ ადამიანის მხოლოდ რამდენიმე პროცენტია ხო გონების, ანუ ათვისებული ჯერჯერ ტვინზე საუბრობ. აი თითქოს ყველა გონებაში ყველა ნაწილი გინადდება და გინდა რომ ძალიან ბევრ რაღაც გააკეთო. იმდენად მოტივირებული ხარ, გეგმების ძალიან ბევრ გეგმას სახავ და გწვლის, მთლიანად გწვლის ადამიანს და ანუ ამ შემთხვევაში ფოკუსირებული ხდები შენს განათლებაზე, შენს მომავალზე. კი. აქ ჩამოსულებს რა პერსპექტივა გაქვთ? აი თუნდაც თქვენ. კი. ანუ ალბათ ცოტა რთული როცა ჩამოდიხარ და მეთუმეტეს რამდენიმე წელს ან თვეს ატარებს ალბათ მოერგო იმ გარემოს, იმიტომ რომ იკარგება ის კონტაქტები, რომელიც თქვა თქონდა აქამდე, თუნდაც შენს მშობლიურ ქალაქში. თუმცა როცა ჩამოდიხარ დიდარი გამოცდილებით, ან ინგლისურენის კარგი ცოდნა და იმის მერე სხვა არის, ალბათ უფრო მეტი დასაქმების შესაძლებლობა უფრო მეტი არის ალბათ, პირველად განვითარებული ხარ და მოთხოვნადი ხარ. მოთხოვნადი, ანუ ბაზარზე თქვა შრომის ბაზარზე უფრო კონკურენტული უნარიანი ხარ იმ პირთან შედარებით, რომელიც სიტყვაზე არ ყოფილა, თქვა საზღვარგარეთან ევროპაში ან ამერიკაში არ აქვს. ძალიან წინ, აი დიდი თითქოს აი აქ ხარ და აქ გადახტილცებ. და ანუ ვიღაცამ თუ ეს ასე უნდა იგუღოს და ამ წერტილამდე მოვიდე, შენ უცებ გადახტები. ანუ ვთქვით რომ ეს შანსი აუცილებლად უნდა გამოიყენონ. ანუ ხშირად ამბობენ ხოლმე რომ არ არის არანაირი გამოსვლა არ გქოს, არანაირი პერსპექტივა არ გქოს, რადგან ძალიან ბრასდებით ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ რეგიონის ბავშვები, მოდი მარტივად თქვა და ანუ როდესაც გვიწევს დიდი ქალაქის ბავშვებთან შეხვედრა, რეალურად ჩვენ უფრო მეტი გამოცდილება გქოს და ის რო ახალციხეში ცხოვრობ და შენ არ გაქვს პერსპექტივა, ეს ძალიან ცუდი ნათქვამია. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ამ ქალაქში გავიზარდეთ და ანუ როგორც ჩამოვყალიბდით ამ ქალაქმა ჩამოგვაყალიბა ასე და ფიქრობ არ ვართ წარუმატებელი სტუდენტები და უნდა შევეცადოთ რომ ყველანაირად ის შესაძლებლობები რასაც გვთავაზობთ ხო Facebook-ზე ნუშევალთ მხოლოდ იმიტომ რომ ფოტო ავტვირთოთ და ლაიქები დავითვალოთ. ძალიან გვერდი რომელიც გვერდებს სადაც პროგრამა. ძალიან ბევრ განაცხად შეხვდები, აპლიკაცია შეხვდები და ეს გვერდები არ არის ცოტა, იმიტომ რომ მე დაგვაცემ ძალიან ბევრჯერ გავაკეთეთ უკვე პრეზენტაცია, მგონი მინიმუმ 3ჯერ გქონდა ერთი და იგივე თემაზე. ამ გაცვლით პროგრამებზე საიტებს ვანახებ თქვათ, აი EVS-ი ხო, ანუ ვერაგზავნი ჩოულებრივ Word-ის CV-ს შენ, რასაც ჩოულებრივ ვაკეთებთ ხოლმე ხო, უმეტეს ადამიანებს გქოს Word-ის CV. ისინი უკვე სხვა რაღაცას ითხოვენ და შენ ამ სიახლეებს სულ უნდა დაეწიო, სულ უნდა მიყვე, გაიგო რა არის სიახლე, შენ ამ ელემენტარული Word-ის ფერს არავინ არ მიიღებს და ვერასოდეს ვერ წახვალ იქ. ამიტომ უნდა ვიყოთ რაც შეიძლება, ანუ არ ვიცი, ცოცხლად უნდა ვიყოთ, სიახლეებს უნდა მივზდიოთ და ყველაფერი კარგად იქნება. მთავარია ჩვენ მოვინდობოთ და ანუ ყველაფერი წინ არის. არავინ არ გულოკავს. მადლობა საინტერესო და სასარგებლო საუბრისთვის, წარმატებები თქვენც და ჩვენი სიუჟეტის გმირებსაც. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ბაკოსთან. დღეს ჩვენ გაცვლითი პროგრამების შესახებ ვისაუბრეთ. ჩვენ მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, მომავალ სამშაბათს აქ ამ სტუდიაში ახალი სტუმრებითა და ახალი თემით შევხვდებით. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ.